გაშვებ, ქალ. შეხედე ამას. რა გინდა ბიჭო აქანა? რამდენჯერ გითხარი სამსახურში არ მოხვიდეთ. აი, შეოჯახა შენებურო, სამსახურში მოგაკითხე, ჩემ ცოლს სამსახურში მოხდე, დეიქსა თუ არ ვარ ახლა გამოსაჩენი და ისა ვარ, რა ქვია, შეუხედავი ამნაირი. ბიჭო, რომ გეიგებენ, გათხოვილი ვარ. იღა მომიტანს მერე შოკოლადებს და კაი-კაი რაღაცეებს. საღამოს სახლში რომ მომაგ და რომ უყაყუნებ მაგ ჟანგიან ყბაში. ელა ვარაგე, მე ზაგი რა შოკოლადის გარეშე არ ვარ, ლამაზი თუ ვერ მევიდი ახლა. მაგია ალედელორი გალიჯავდა მინდომა საცხალის, ვინც ხა ჯიჯიგია ყოფილა, ქუთაისის ჩემზე მეტი სიმპათიური და ლამაზიო. ნუ არ 200 წელი. რა, რო გეილექსე. არ დაგეზარა ფეხით რომ მოხვედი. მომისმინე ახლა რაღაცა მაგ შენთან ასე დელიკატური საკითხი გადასაწყვეტი და შენს გარეშე მე მაგას ვერ გადავწყვიტავ და ას ტელეფონში მინდოდა მეთქვა და მევედი მაგითო. ჩქარა რა ხდება მითხარ? გოგო რა ხდება და მანანია როა ჩემი დირექტორი ხო იცი? ხო, კი. ხო და რაც ხა მაგან დამიწყო იქიდან აქედან რაც ხება და ეს და ობასა და რაც მეუნება. ნო, რა იო? ისო ჩემთან ერთი ღამე სანაცვლოდ ჩემთან თუ გაატარებ ერთ ღამესო მანქანას გჩუქნებ. კაი ახლა კაი. ნუ მაიმუნობ რაღაცა შენ გენაცვალე ერთი საქმე. მაიმუნობ კი მანანიას თავს გეფიცები თუ კი არა და შენ თავს მიცავარ, შენ თავს მიცავ თუ ვინ არის მანანია კალო ვაფშე არ ვიცი. ხო და მოკლედ ასე არის ჩემოტყვილო და მურაბა და შენ გარეშე მე მაგას ვერ გადავწყვიტავდი. შენ თუ იქნები თანახმა ვაჩუქებ იმ ერთ ღამეს. რა ვარ. კაი. კაი. ჯანდაბას შენითა. მხოლოდ იცოდე ერთი ღამე. მეტი არა. სამაგიეროდ მერე მთელი ცხოვრება მანქანით ივლი, ა? რა არის ვიფიქრე რა. არ მე შენ არ გიღალატებ მანანიას. კაი. კაი. ერთი ღამე ღალატად არ ითვლება. მოდი აქეთ მეიციე. მოდი აგერ, მოდი, გაწესრიგო. აჰა, ასე გალამაზდი, რაც უფრო მოაწონებ თავს, უფრო კაი მანქანას გიყიდის. ის რა ქვია, ვიაგრა დალიე, მაინც ისე ყოველი შემთხვევისთვის და მომისმინე. შენ რო იცი სექსის დროს ანეკდოტების მოყოლა დაანებე მაგ საქმეს და განუ ერთხელ მოგიკეთე რაც ხარ აბა შენ იცი არ შემარცხინო არ მინდა ახლა ის და შეგარცხინო კი არა არ შემარცხინო ის მაცალე კაი წევედი მე და ხვალ მოვალე. მაგიდაზე შეხედე ქალო რა მანქანა ვინ ქალო ეს უბედური გამაგებია. კაი ახლა ნუ გადეირები ჭიჭიგია ჩემო სიყვარულო. ეს ჩვენი მეზობელია გვერდით კორპუსში ცხოვრობს იქანა. გარაჟის მეპატრონია რა იყო? მერე მანქანას რომ მიიყვან გარაჟი ხო? გვინდა და მე მგონი არ უნდა მოუთხრა.